იცი ვინა ვარ, შენაირებს ფორმას ხდი და საერთო სახლში უნდა დაჯდე. რაც გააკეთეთ, იმაზე იცით, რაც გაგიკეთებთ. არ დაგინდობთ. სკანდალური ვიდეო ჩანაწერის გამო, რომელშიც მინისტრის მოადგილის მის დაკავება შემდეგი პოლიციაზე ეზეწოლის შედეგად მისი გათავისუფლება ჩანს ოპოზიცია ოცნების ხელისუფლების მაღალჩინოსნების პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ითხოვს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ ლევან იზორიას დაკავებული ძმის გათავისუფლება უშუალოდ მაშინდელი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ლევან იზორიას ჩარევით მოხდა და ამის შესახებ ინფორმირებული იყვნენ როგორც მაშინდელი შინაგან საქმეთა მინისტრი ალექსანდრე ჭიკაიძე, ისე მინისტრის ყოფილი მოადგილე ვახტანგ გომელაური. ასევე ლევან იზორია ავალებს მაშინდელი საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის უფროს ცინარიძეს და მის მოადგილეს ბარელაძეს, რომ დაფარონ დანაშაული, მივიდნენ ადგილზე, გაეცნონ ადგილზე სიტუაციას და გაანთავისუფლონ კიტა იზორია და ასევე აიძულონ პოლიციელები, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ იცავდნენ კანონს, რომ ბოდიში მოუხადონ იმ ადამიანს, რომელიც მათ რამდენიმე წუთის წინ დააკავეს. პოლიციის სამხრე კამერით გადაღებული ვიდეო, რომელიც პოლიციის ყოფილმა მაიორმა გიორგი დვალეშვილმა მთავარ არხს გადასცა ოპოზიციის მხრიდან გამოძიების დაწყების მოთხოვნის საფუძველი გახდა. ოპოზიცია მოითხოვს დაისაჯონ როგორც ინციდენტში მონაწილე პოლიციელები, ასევე დავალებების გამცემი პირები. ამ დანაშაულში ჩართული იყო ყველა. ამ დანაშაულის დაფარვაში ჩართული იყო ყველა. მინისტრი, მინისტრის ორი მოადგილე ლევან იზორია, გომელაური, რომელიც ახლა არის შინაგან საქმეთა მინისტრი თვითონ, ამ დანაშაულის შესახებ იცის საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ, ამ დანაშაულის დაფარვაში ჩართულები არიან მაღალჩინოსნები შინაგან საქმეთა სამინისტროსი. კადრები, რომელიც ნახეთ, ადასტურებს, როგორ აქვს მიტაცებული ივანიშვილს და მის ჩინოვნიკებს სახელმწიფო. ეს კადრები ადასტურებს, რომ თუ ემსახურები ივანიშვილს კარგად, მაშინ შეგიძლია შენი ოჯახის წევრები, შენი ნათესავები თავზე დაასვა მთელს პოლიციას, მთელს ქვეყანას. ჩვენ ვითხოვთ, რომ ჩატარდეს სრულფასოვანი გამოძიება ამ საკითხზე და ყველა ის ადამიანი, რომელიც ჩართული იყო ამ დანაშაულის დაფარვაში, იყოს გამოვლენი და სათანადოდ დასჯილი. სამართალდამცავი სისტემის ირგვლივ ატეხილი აჟიოტაჟის მიუხედავად პასუხისმგებლობის აღებას არაპირებს და გახმაურებულ ფაქტში კანონის დარღვევას ვერ ხედავს მართველი გუნდი. უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი ანრი ოხანაშვილი კადრებში მოყვანილი ფაქტების აღიარებას გაურბის და ხელს ისევ ნაციონალური მოძრაობის მართველობის პერიოდის კენი შვერს. დღეს მართველი გუნდი ვახტანგ იზორიას ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემაზე საუბრობდა და ამბობდა, რომ ამ პირობებში ამგვარი კადრების გავრცელება ოპოზიციის მხრიდან უზნეობაა. ცდილობს ჩემი შენგნით ხარის პრინციპით განახორციელოს რაღაც ჩვენი ხელისუფლების პირობებში არის უზრუნველყოფილი კანონის წინაშე ყველას თანასწორობა, ვინმე დაარღოს კანონს მოეთხოვება პასუხი და ესეთი ხელშეუხებათა კასტა არ არსებობს და ვერ იარსებებს. ნაც მოძრაობა ცდილობს ჩემი შენგნით ხარის პრინციპით მოქმედებას, ის რაც მათი ხელისუფლების პირობებში არსებობდა ხელშეუხებათა კასტა, ცდილონ რაღაც ესეთი განწყობები შექმნან. ეს ერთი. შესაბამისად, ჩემი ინფორმაციით ამ საკითხთან დაკავშირებით გამოძიებაც დაწყებულია. ლევან იზორიას ძმას, როგორც მისმა ოჯახმა გავრცელა ინფორმაცია, აქვს ფსიქიკური პრობლემა, რომელი პრობლემაც ცნობილი არის ნაციონალური მოძრაობისთვის, თუმცა ამ ადამიანის ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანის ვიდეო იქნა გავრცელებული, გასაჯაროვებული, რაც ვფიქრობ არის ძალიან დიდი უზნეობა. კანონის აშკარა დარღვევაზე საუბრობს არასამთავრობო სექტორი. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას მიაჩნია, რომ სახეზეა მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან უფლება მოსილების გადამეტება და დანაშაულის მიჩქმალვა. სულხან სალაძეს არ აქვს იმედი, რომ გამოძიება ეფექტური იქნება და ის პასუხისმგებელ პირებს გამოავლენს. მოვერიდებოდი ამ კონკრეტული შემთხვევის განზოგადებას და ვთქვათ სისტემურ დანაშაულზე საუბარს, თუმცა უნდა ვთქვა, რომ თავისთავად ამ ტიპის კადრების გასაჯაროება ძალიან ცუდია რეპუტაციული თვალსაზრისით შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის. ბუნებრივი არავის არ აქვს უფლება ჩაერიოს პატრულ ინსპექტორის მოქმედებაში, თუ დაკავების კანონიერება იყო პრობლემა, ეს სალკემშჯელობის საკითხია, მაგრამ იქ შემდგომი პროცესი როგორც ვითარდებოდა, რაც ჩვენ ამ კადრებში ვნახეთ, ცხადია, ეს არის კითხვა, რასაც უნდა გასცეს თავად სამინისტრომ პასუხი. კადრების გავრცელების შემდეგ სოციალურ ქსელში მიმართვა გაავრცელა იზორიების დედამ გულნარა კვირკველიამ. ოპოზიცია ბინძურ ქმედებებში დაადანაშაულა და თემას ნაციონალური მოძრაობის პარტიული პროპაგანდა უწოდა.
Absolutely, ყველანაირ მორალურ და ადამიანურ ზღვარს ცილდება უბინძურესი პროპაგანდა ჩემი შვილების და ჩემი ოჯახის მიმართ. ნაცების და მათი პარტიული ტელევიზიის მიერ განხორციელებული უბინძურესი პროპაგანდის თითოეულმა შემოქმედმა ძალიან კარგად იცის, რომ ჩემ შვილს ლევან იზორიას მას აქვს ჯანმრთელობის პრობლემები. Ის გადაყვანილი იყო სამკურნალოდ ფსიქიატრიულ დაწესებულებაში და დღემდე აგრძელებს მკურნალობას. Მიუხედავად იმისა, რომ თბილისის პროკურატურამ გამოძიება ჯერ კიდევ ნოემბრის დასაწყისში დაიწყო, გამოძიებას პასუხისგებელი პირები ჯერ არ გამოულენია. Სკანდალური ვიდეო ჩანაწერი ტელეკომპანიამ თავარი ეთერში გუშინ უკვე ყოფილმა პოლიციელმა გიორგი დვალიშვილმა გაასაჯაროვა და საქმის დეტალები მოხვა. მისი თქმით, პოლიციის განყოფილებიდან განხორციელებული ზარის შემდეგ პოლიცია იძულებული გახდა ლევან იზორიას ძმა გაეთავისუფლებინათ. Ამავე კადრებში ვახტანგ იზორია საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს მისი გავლენიანი ძმით აშინებს და სამსახურის დაკარგვით ემუქრება. ყოფილი მაიორის მტკიცებით, მას შემდეგ რაც მან ამ თემაზე სისტემის შიგნით ღიად დაიწყო საუბარი, ის ჯერ პოლიციის სხვა განყოფილებაში გადაიყვანეს, შემდეგ კი შემცირების მიზნით კადრების განყოფილებას გადასცეს.